ფიფქია. ერთ სამეფოში დედოფალს თოვლივით თეთრი გოგონა შეეძინა, რომელსაც სახელად ფიფქია დაარქვა. სამწუხაროდ დედოფალი გარდაიცვალა და მეფემ მეორე ცოლი შეირთო. ამპარტავანი და გულცივი ქალი. ფიფქიას დედინაცვალს ჯადოსნური სარკე ჰქონდა, რომელსაც ხშირ-ხშირად ეკითხებოდა. სარკე, ვინ არის ამ ქვეყნად ყველაზე ლამაზი? სარკე პასუხობდა, დედოფალო, შენ ამ ქვეყნად ყველაზე ლამაზი ხარ. შენი მჯობი არავინაა. ფიფქია იზრდებოდა და მშვენდებოდა. ერთ დილას დედინაცვალმა სარკეს იგივე ჰკითხა. სარკემ კი ასე უპასუხა. დედოფალო, შენ ძალიან ლამაზი ხარ, მაგრამ შენზე ლამაზი ფიფქიაა. განრისხებულმა დედინაცვალმა მონადირეს უხმო და ფიფქიას მოკვლა უბრძანა. მონადირემ ფიფქია ტყეში წაიყვანა, მაგრამ შეიბრალა გოგონა და უთხრა. გაიქეცი, რაც შეიძლება შორს წადი და სასახლეში აღარ დაბრუნდე. დიდხანს დაეხეტებოდა უღრან ტყეში საბრალო გოგონა. ბოლოს დაიქანცა და გზაც აებნა. ფიფქია მღამე უღრან ტყეში გაათია. გამთენიისაც კი ერთი პაწაწინა ქოხი შენიშნა და გახარებული მისკენ გაეშურა. ფიფქიას ქოხის კარი ღია დახვდა. ყველაფერი პატარა და კოპწია იყო, რადგან აქ შვიდი ჯუჯა ცხოვრობდა. დაქანცული ფიფქია საწოლში ჩაწვა და მაშინვე ჩაეძინა. საღამოს შინ დაბრუნებულ ჯუჯებს ტკბილად მძინარე ფიფქია დახვდათ. ფიფქიამაც ჯუჯებს ყველაფერი დაწვრილებით უამბო. კეთილმა ჯუჯებმა გოგონა შეიფარეს. ჯუჯების ქოხში ფიფქია უსაფრთხოდ გრძნობდა თავს. ერთ ჩვენიერ დღეს სარკემ ბოროტ დედინაცვალს ამცნო, რომ ფიფქია ცოცხალი იყო. გაშმაგებული დედინაცვალი უმალვე მიხვდა, რომ მოატყუეს და გული შურის ძიების წყურვილით აევსო. დედაბერივით გამოეწყო, ვაშლებით სავსე კალათა აიღო და ფიფქიას მოსაძებნად გაეშურა. ვრცელი გზა გაიარა და ჯუჯების ქოხს მიადგა. ფიფქიამ წყალი დაალევინა, დედინაცვალმა კი მოწამლული ვაშლი მისცა. ფიფქიამ ვაშლი ჩაკვიჩა და იატაკზე უგონოდ დაეცა. შინ დაბრუნებულმა ჯუჯებმა მწარედ დაიტირეს მეგობარი. ჯუჯებმა გოგონა მთის წვერზე აიტანეს და ყოველ დღე სათითაოდ დარაჯობდნენ. ერთ მშვენიერ დღეს უფლისწული და მისი ამალა სანადიროდ გამოსულიყვნენ. უფლისწულმა წოლიარე ულამაზესი გოგონა ერთი დანახვისთანავე შეიყვარა. ჯუჯებმა უფლისწულს მომხდარი შესახებ უამბეს. ჯუჯებთან გამოთხოვებისას უფლისწულმა გოგონას აკოცა. უფლისწულის კოცნამ ღმა ძილით მძინარე ფიფქია გამოახვიწა. ჰოი, საოცრებავ, ბოროტი დედინაცვალის გრძნეულებამ ძალა დაჰკარგა. გოგონა წამოჟა და მის წინ დაჩოქილი უცნობი ყმაწვილი დაინახა. უფლისწულმა ფიფქიას ცოლობა სთხოვა. გოგონაც დათანხმდა. ბედნიერი ჯუჯების ყიჟინა ცას წვდებოდა. განშორების დროც დადგა. გოგონა ჯუჯებს გამოეთხოვა. უფლისწულმა ფიფქია სასახლეში წაიყვანა და ცოლად შეირთო. ცხოვრობდნენ დიდხანს და ბედნიერად.